და ეს არის ლაუდიქის ეკლესიის უდიდესი პრობლემა. მესამე რას ეუბნება ლაუდიქის ეკლესიას? რა შეიძინეო? მალამო. მალამო, მალამო სატვა მნიშვნელოვანი მალამო. შეიმოსა და აღარჩანეს შენი სიშიშვლი, აუგი და თვალის მალამო, რათა იცხო თვალის რომ დაინახო, რა დაინახო? რა უნდა დაინახო? რომ ხარ ნელთფლი. შენი დანაშაული. ნელთფლი. თავი პრობლემა ლაუდიქის ეკლესიის იყო, რომ ის ვერ ხედავდა საკუთარ თავს ცოდვილად. ნელთფლი მდგომარეობაში. ანუ მისი ფასეულობები იყო სხვა რამე. სიმდიდრე, კაი ჩაცმული ვარ და რაო კიდე დიდარი ვარო. ანუ ლაუდიკიას რაც რწმენა ჰქონდა ამბროსიჩი სამბობდა რომ საკმარისია ჩემთვის ეს რწმენაც ღმერთი არსებობს ვიციო საკრებულო სვარტო ნუ არ ვნუშობთ არ ვიპარავთ საკმარისია ეგასო. ხოც ესეთი გამონათქვამია. პატიოსანია კაცო და ეს გამართლება მიდის ეს ადამიანების რა. ა ხო პატიოსანი კაცო, მე რა რო ღმერთის არ წავს კაცო. პატიოსანია კაცო, არიპარავს, არიმაშობა. ხო, ქველმოქმედია. მე რა რო ღმერთის არ წავს. ხო, არა ეგეთ. იცი რა განსხვავება ამას, ვინც მორწმუნეა და არაპატიოსანია, ვინც არამორწმუნეა და პატიოსანია. რა განსხვავება? იმ მორწმუნეს შანსი აქვს და ღმერთი შეცვლის. იმიტომ რომ მან იცის, რომ ღმერთი ჭირდება მას. და იმ პატიოსანს არ ჭირდება ღმერთი. ამიტომ მას ღმერთი არ ამას. ის დარჩება ისეთივე და ისო დღეს ცუდია, ხვალე შეიცვლება. რადგანაც ის ეკლესიაში დადის. და ის არ შეიცვლება. ის ათეისტია და მთავარი ახო არ ვარო. გურდიო, მამაძაღლიო. ერთადერთი საზომი, ერთადერთი გარანტია, რაც ადამიანს ცვლის, ეს არის იესო. არ არსებობს. მიდან მოდის. შეიძლება ეკლესიებში დამხობილი არ იყოს, მაგრამ პატიოსნება ეს ისეთი რამეა, ძუნებაში შენ არ წაგიცდეს ხელი. არ იმას ეს არის იგივე თვითმაყოფილება, რაც ლაუდიკის ეკლესიას დაემართა. იგივეა. ანუ მე ვარ კარგი და მე მეტია. თვალი. თვალის პრობლემა არის, რომ ხედვა არ აქვს ეკლესიას თავისი მდგომარეობას როგორც აკვირდება. რა იყო ისრაელის პრობლემა, როდესაც იესო მოვიდა? როდესაც იოანე უქადაგებდა, ნუ გონიათ რომ мама აბრამის შვილები ხართო. და ამით გარანტირებული გაქვთო ყველაფერს. რატო ვერ ხედავდნენ იესოს? მათმა დაკარგეს კონტაქტი, მათ აი ფარისევლების და სადუკევლების პრობლემა იყო, რომ ისინი ქვეყნიერებაში გავიდნენ. ისინი გახდნენ უფრო პოლიტიზირებული, ისინი უფრო გახდნენ აი მე როგორ გითხრა პატრიოტულ იდეებს დაფუძნებული სწავლება ჰქონდათ. გასაგებია პატრიოტული იდეები კაიცა, კარგია, მაგრამ უკიდურესობაში არ უნდა გადავიდეს. და ზოგ 21 საუკუნის ბოლო ეკლესიის ლაუდიკის ეკლესიის პრობლემა არის, რომ ერთი მხარე არის პატრიოტიზმი და მეორე ახლა ლიბერალიზმი შემოვამალე. პატრიოტიზმის გადავა, ურაპატრიოტიზმი და ლიბერალიზმი შეუტევს ძალიან ბოლოს ეკლესიას. ლიბერალიზმი, ლიბერალური ფასეულებები. ანუ თუ შენ თქვი, ცოდვაზე ცოდვა გეტყვიან, შენ ხარ აგრესიული. შენ ხარ ფანატიკოსი. ხო, არა, ესე გეტყვიან. კლიშეს დაგარტყამენ, ხარ აგრესიული, ფანატიკოსი. Всё. მიდი და იმართლე ახლა თავ. იცი ყველაზე კარგი ადვილი რა? ადამიანს დააბრალო და ა იმართლოს მისი პრობლემაა. მიდი და იმართლე ახლა შენ თავ.
Ai ძალიან ეში მაგის ტაქტიკა ესეთი რა. დაბრალება კლივეტნიკ. მაგას ქვია. არა, მე საქართველოს ეკლესიებში არ ვარ, საქართველოს ეკლესიებში ჯერ კიდევ დაცული ამ ყველაფრისაგან. ჯერ არ არის ეს ყველაფერი შემოსული, მაგრამ ისაც ხდება დასავლეთში, ის უკვე ტალღისებრივ მოდის აქეთ. უახლოეს 10-15 წელიწადში აი ეს ურაპატრიოტიზმი გადავა და ეკლესიაში უკვე შემოა აი ეს ისა ლიბერალიზმის ფასეულებები. არა, ლიბერალურ ვერ ამშრობაქს ევროპიდან შემოთუ ჩინეთიდან. ამას ყველას გადაულს. ერთპოლარული გახდება, სამყარო გახდება ერთპოლარული. რუსეთი წააგებს, რუსეთის უღმერთო სისტემა. ეს არის ბაბილონის და ეგვიპტის დატაკება ერთმანეთში. რა განსხვავება ბაბილონსა და ეგვიპტეს შორის? ეგვიპტის სისტემა ეს იყო ავტორიტარული სისტემა. ეგვიპტე არ ცნობდა სხვა ღმერთებს, ეგვიპტე არ ცნობდა სხვა რელიგიებს. ეს არის ავტორიტარული რეჟიმი, ფარაონის რეჟიმი ეს არის ავტორიტარული. და რუსეთის იდეა არის ავტორიტარული. ბაბილონი არა. ბაბილონი ყველა რელიგიასთან შერწყმა, ყველა სისტემასთან სიკვდილს და დასავლეთი აიღე. ყველას რელიგიას მიესალმება თავისუფლება, თავისუფალი სიტყვა. მაგრამ ყველა მეძოობს მაგსთან, ბაბილონსთან. ბაბილონის გამარჯვება უნდა იყოს ახლა, ორივე სატანისტური რეჟიმია. ფარისევნურისა, ეგვიპტურის, ფარაონის ავტორიტარიზმი, უღმერთო სისტემა. აიღე ჩინეთი, რუსეთი, რუსეთს მოყვება ჩინეთი. ეს გარდაუვალია. ერთპოლარული უნდა გახდეს სამყარო და ერთპოლარულ სამყაროში მო ანტიქრისტე. ერთი ფასეულებები იქნება. ეს რაც გამოწვევა დღევანდელ დღეს ეკლესიას, ეს არაფერი, ეს ყვავილებია. Ну, вообще, бро. იცი რა რა დღეში ჩავარდება ხალხი? და ეს ნელ-ნელა ნერგდება. ნელ-ნელა ეს ფასეულები ნელ-ნელა ნერგდება. თუ ეკლესია ახლა არ ფხიზლოს ამ სიტყვაზე და რადიკალური კრიტიკული არ იქნება, მერე უკვე გვიან იქნება. და ეკლესია დააგვიანებს, მასაც იქნება. იმიტომ რომ ძალიან ცოტა და უნდა გადარჩეს. ძალიან ცოტა. სამწუხაროდ ასეა რეალობა. ღმერთს კი უნდა, მაგრამ ღმერთი თავისუფალნებაში არ ერევა ადამიანს. ღმერთმა გითხრა. ღმერთმა გითხრა, აგერ გაქვს ბიბლია, აგერ გაქვს ისა. ნეტარია, ვინც არ ღირს ავყითა საკრებულოში, არამედ დღე და ღამე უფლის ჯულშია მისი მისრაფებაო. მისი მისრაფება რაც ის რომ ადამიანი იკვლევს და ფხიზლოს მის სიტყვაზე, რომ მისი სიტყვა ყოველ დღე მოგიწევს მის გავლება. გზა, აუ რა გზა გველოდება. აი შენ ვიძახილეს მარტო ესეთი ბიბლია, აი გამოკვლევები ამ წიგნის გარდა კიდე სხვა წიგნებიც რო ავიღოთ. რა თქმა უნდა, უნდა გქონდეს გამოკვლევები, იმიტომ რომ ეს წიგნები გეხმარება ამის გაგებაში ისტორიული მხარე, იმის აზრი. ეს მე არ ვარკვ, მაგრამ რა თქმა უნდა, სხვა ავტორები, ახლა მაგალითად რაღაცა თვალის პრობლემა დაუბრუნდით. ხედვა ეკლესიას არ აქვს რა მდგომარეობაშია. მე რა მოდის? ვინც მიყვარს მათ ვამხელ და ხცნი. აბა იყავი მოშურნე და მოინანიე. მონანიება ჭირდება. ღმერთთან მიახლოებას ყოველთვის ჭირდება და მონანიება. რა არის აბა მონანიება? გითხარით? მამაზეც ისკენ შემბრუნება, მაგრამ საინტერესო ის ნახე ამას წინათ წავიკითხე პეტრე მოციქულის აპოკრიფებში. პეტრე მოციქულის საქმეები არის ესეთი აპოკრიფი. აპოკრიფი ხო იცით რა? აბა რა? არა, არაკანონიკური ახალი აღთქმის წიგნები. აპოკრიფებს უძახიან მაგას. ანუ ეს წიგნები, რომელიც არ არის დაკანონებული. არის ესეთი იდეა. იესო ქრისტე ამბობს, ვერ იხილავ სათა სასუფეველს, თუ შენი მარჯვენა მხარე არ გახდა მარცხენა, შენი წინა გზა არ გახდა უკანა გზა, შენი მაღლა ყურება არ გახდა დაბლა ცქერა. ასე შენს. ანუ ეს ისე აქ
მონანიება. როდის ხდება ადამიანი მარჯვენა მარცხენა? როდესაც შენ ბრუნდები. როდესაც შენ წინგზით მიდიოდი, ის გზა უკან აღმოჩნდა. Და როდესაც შენი ამაყით ყურებით დაიდაბლე დაბლა. Ანუ ხედავ, კაი აზრია და ამიტომ ამაც ისე წავით. Და კაი იდეა კაი აზრია. Ანუ ეს ამ მონანიება. Ცვნის იდეა, ცვნის საიდან მოდის? Საიდან იცნობ ადამიანი? იგავი ნახეთ სამი. ნება შასრულება? ცნო. დასჯა რა. დასჯა. დასჯა ეს რა? დასჯა როდის ხდება? როცა ხარ დამნაშავე, აგებ შენ პასუხს. ხო? მაგრამ გამოცხადება შევნიშნება ცნას, იგავში ამბობს დასჯას. აბანახეთ ახლა ებრაელთა 18 თავის მე-6-ე, მაგრამ მე-5-ე მუხლუნა იყოს, მე მგონი, მაიცა გეტყვი ახლა. ებრაელთა 5:11, ოღონდ წაიგითხეთ ხმამაღლა, მიმი წაიგითხეთ ხმამაღლა, გეხოცები. ანუ ცნა, ცემა. ამ იდეას იესო ლაუდიკის ეკლესიაში ამბობს. იმიტომ რომ ამის შემდეგ მოდის 7 ბეჭედი და მე შენ გამარტავთ რა არის შამ 7 ბეჭედი. არსი ოქრო შეძენა, თეთრი სამოსის ჩაცმა, თვალთა ხედვა. ეს არის ყველაფერი მომავალი სასამართლო, სასამართლო რომელიც სას გაევლის მორწმუნეები. რათა იყოს ოქროსავით თეთრი, თეთრი დასაცმელი ქონდეს და სწორი ხედვა გაგება. სასამართლო რომელიც არა დასაღუპავად არის, არამედ რა გამასოსწორებლად. და უკეთესი რო იყოს. გამოცხადების წიგნში ჩვენ მე-19 თავში ჩვენ ხედავთ, რომ პატარძალი უნდა წასდგეს თეთრი სპეტაკიო. თეთრი დასაცმელი რატო წერია, იცი საერთოდ? ებრაელებს ძალიან პრაქტიკული ხალხი არიან. რატომ ამას თეთრი? ალბათ ვიცით. შეხედეთ პრაქტიკული მხარედან. არა? არა, ორივე სიმართლეს მაისი ადამიანზე. გასაგებია ხო, მაგრამ. მაგრამ ეს პრაქტიკული არა, პირი. პრაქტიკულია. მალე ჭუჭყიანდება. და მალე რო ჭუჭყიანდება, რას აკეთებს თეთრი ადამიანი, თეთრი ვაცი ადამიანი? არა, კიდე გასაგებია რომ იხთის ერეცხავს, მაგრამ რომ მალე არ გაბიძურდეს, რას აკეთებს? აა, ხედავ? ანუ აბრამალი უფთხილდება. ანუ ისეთ ადგილებს და ისეთ ზედმეტობებს არ აკეთებს, რომ არა დაისვაროს. ეხო თავი დაწანჯვარი ვიყო. ჩაიცვი შორტას უნდა. გასაგებია, მაგრამ აქ თეთრი დასაცმელი იდეას გეუნება. დაიდე კომპრომისზე უკვე. არ დასულა, კაცო. იდეა არის, აი იოანე ოქროპისაც ისეთი კაი ქადაგება ერთ გამარ ერთ დრამაზე. რას გავს ადამიანი, რომელიც ეკლესიაში მიდისო? ადამიანი ეკლესიაში როცა მიდისო, გავს ადამიანი თითქოს აბანოში მიდისო. და განიბანსო და მე ქვეყნიერებაზე რო ბრუნდება, გავსო დაბანილი ადამიანი ბაზარში რომ მიდისო. ანუ დაბანილი ადამიანი ბაზარში ხვარწავს აკიდლებზე. ანუ ხვდები? იდეა, როცა შენ თეთრი დასაცმელი გაცვია, შენ უფრთხილდები, რომ არ შეერიო ისეთ არ გააკეთო ისეთი რამე, რამაც შენმა გაგიჯუჭყიანდეს. მაგრამ თუ გაგიჯუჭყიანდა, ეცხავ. რეცხავ. რეცხავ ესა ზოდრო ქრისტეს სისხლი მჭირდება. ანუ ქრისტეს გამოსკვდილი სისხლი. თუ სწორად გავიგე, ანუ იმეც რო ხშირად აცვიათ, ეცვათ ალბათ ყველდი აცვიათ ეს დასაცმელი, ყოველდღიური შეხსენება არის. თეთრი დასაცმელს ებრაელები ახლა გეტყვი, იცვამდნენ სამ შემთხვევაში. როდესაც ტაძარში მიდიოდნენ, ტაძარში დღესასწაულზე როცა მიდიოდნენ, ტაძარში ვერ შეხვიდოდი თუ განბანვას არ აკეთებდი, რიტუალურ განბანვას, და რიტუალურ განბანვის შემდეგ გაზრდნენ თეთრ დასაცმელს და ასე შედიოდი შენ ტაძარში. ვერ სხვანაირად ვერ შეხვიდოდი შენ ტაძარში. ეხა ხელებს ატოიპარენ. მაგრამ წამოღებულია, წამოსულია.
სამჯერ ხდებოდა ეს პასექზე 51 დღეზე და სუკოტზე. Და კიდევ ხდებოდა, როცა ქორწილი იყო. მაშინ იცოდა ადამიანი საქორწილო იმას ნადიმს და პატარძალს ეცვა ყოველთვის თეთრი. Ანუ ეს სიმბოლიზებდა პატარძლის სისპეტაკეს. Თუნა ჩვენ ხედავთ რომ ეს მიანიშნეს მომავალ სასამართლოზე და ბეჭდებზე რომ ვილაპარაკებ ჩვენ ვილაპარაკებ ეს ბეჭდები არის განკუთვნილი პირდაპირ ეკლესიაზე რათა ეკლესია მოუწიოს რთული პერიოდი და ეკლესია განიწმინდოს მოემზადოს ეს არ არის ეს ბეჭდები განკუთვნილი ადამიანებს და კარცობრიობის დასაგუბავად გასანადგურებლად ეს არ არის ეს მომენტი ჩვენ უნდა შევხვდეთ რომ გამოცხადების წინში მეოცე თავამდე დიდი თეთრი ტახტის სასამართლომდე ყველა დედამიწაზე რა სტიქიური უბედურება ხდება ეკონომიური კრიზისი ხდება მიწისძვრები ხდება ყველაფერი არის ღმერთის ერის გასართნელად და გასაწმინდად მოსაყვანი ეს უნდა გესმოდეს დეკარტი ასხონელი შეხედე ხო ეს არის ასე ეს უნდა გესმოდეს რომ თუ ღმერთმა ისრაელს ანუ შეხედე ისრაელის ერი როგორ გამოსცნო ღმერთმა 2000 წელს მანძილზე რა ქარცეცხში გაატარა აი ეს ხდება ეკლესიას ეკლესიასაც მოუწეს ეს პერიოდი და ეკლესიას მოუწია ეს პერიოდი ავიღოთ ეკლესიის ისტორია მაგრამ საბოლოო ფინალური აკორდი ჯერ წინ გვაქვს მაგრამ ეს შვიდი ბეჭდების ეს ეპოქა როგორც შვიდი ეკლესია ესეც ეპოქალურია ისტორიულია. რაღაც ბეჭდები გავიარეთ უკვე ჩვენ ყველა. ამას მე ნელ-ნელა გავმარტავთ ყველაფერს. და რა მოდის უყურე? აჰა, დგავა კართან. აქ ძალიან საინტერესო პარალელია, რატომ დგას იესო ქრისტე კართან. მოკლედ ვიტყვი. რას გვაძლევს, რატო ვამბობთ რომ ლავდიკის ეკლესია ეს არის ისტორიული პერიოდი და ყველა შვიდი ეკლესია ეს არის ისტორიული პერიოდები. უყურეთ. ეფესოს ეკლესიას იესო იუნმა ბოლოში მალე მოვალ მეხუთე მუხში, მეორეს მეხუთე მუხში. პერგამოს ეკლესიას მალე მოვალ მეორე თავის მე-16 მუხში. თიატირის ვიდრე მოვიდოდი ამბობს იესო ქრისტე. ანუ უკვე იცვლება. სარდისის ეკლესიასება მოვალ როგორც ქურდიო, ანუ იცვლება ტონალობა. ფილადელფიას ჰაჰა მალე მოვალ და ლავდიკის ეუბნება კართავ დგევარ უკვე. ანუ მოსულია. ეს არის ისტორიული პერიოდები. რომიცოდე. ლავდიკის ეკლესია ის ეკლესიაა, როდესაც ღმერთი უკვე დგას საწმინდარში და საწმინდის კარები გაღებულია. ეს ის პერიოდია ზუსტად. მე გითხარით გამოცხადების წინში იესო როგორა მოძრაობდა. და შვიდი ბეჭედის ახსნას რო დავინახავთ, ჩვენ დავინახავთ, აი პირველი ბეჭედი რო აიხსნა, არ მინდა შორს წავიდე, წინ წავიდე, მაგრამ ბეჭედებზე დაგანახავთ ამ პერიოდსაც. როგორ მოძრაობს იესოს საწმინდარში და რომელი ისტორიული მოვლენა არის ამ მომენტში აღწერილი. უფრო ღრმად შევისწავლეთ კიდევ ეფესოს ეკლესიას უფრო იმათ და პარალელს უფრო დაგანახებთ ისტორიულს რა მოხდა ამ მომენტში. მაგრამ მე შევეცადე ამ შვიდი ეკლესიით თქვენთვის დამენახებია ჩონჩხი. როგორ არის აგებული გამოცხადების ციგნი. ამ ჩონჩხის მიხედვით მე თქვენ დაინახავთ მნიშვნელობას რა არის შვიდი ბეჭედი, რა არის შვიდი საყვირი და მე შვიდი თასი. რომელიც უკვე შვიდი თასის უკვე ესხატოლოგიურია. ანუ ეს კიდევ უნდა მოხდეს შვიდი თასი. შვიდი ბეჭედი და შვიდი საყვირი. შვიდი ეკლესია. ეს არის ის პერიოდი ისტორიციზმის, რასაც ისტორიციზმი ასწავლის, ერთმანეთში პარალელურად შარის შეთავსებული. ამას ნელ-ნელა ვიტყვით. დგავარ კარებთან. ეს იდიომა არის ქებათა ქების წიგნიდან აღებული და ბოლოს ნახეთ, რომ ექვსე მოხდა. დააგვიარა. იესოს იდიომა ამაში მდგომარეობს, გამიღე მანამდე სანამ დაგვიანებული არ არისო. ჯერ კიდევ გაქვს რომ მონანიებისო. დგავარ კარებთან. ეს იდიომა არის ქებათა ქებიდან აღებული, რომ ეცოდეთ წიგნიდან. იმიჯოს აძლევართა, ეს არ დაგემართოსო. ანუ
ქალწულები იგავში რა დაემართა ხუთს? რა არეყოთ? ზეთი. შეხვდნენ, მაგრამ ცოტა ქონდათ. დაგვიანებული იყო. დრო. დრო. იგავი გვასწავლის, რომ დრო მოულოდნელი არ იყოს იესოს მოსვლა, ქურდივით მოსვლა რას ნიშნავს? მე წაგაკითხეთ, რომ ქურდივით მოვალო და სახლის მეპატრონე მით თუ იცისო ქურდი როდის მოვაო? დაიცავსო. ანუ რას გაფრთხილებს იესო, რომ ისევე ამ იდიომაზე მიგვითითებს, რომ კარებზე გამოიცხიდეთ ოქრო, შეიძინეთ სანამ დრო გაქვთ. თეთრად შეიმოსვით სანამ დრო გაქვს. ანუ თეთრი დამოსასწრები დამოკიდებული არის იესოს მოსვლასთან. ნახეთ. და თვალთა ხედვა, რომ გახსოვდეს, რომ შენ იესო უნდა მოვიდეს და მეორე სანამ დრო გაქვს. დრო, დრო. ლაოდიკის ეკლესია ეს არის დრო, ეკლესია რომელმაც არის ეს რა დროშია. ამიტომ ლაოდიკის ეკლესია არის ნელთფილ მდგომარეობაში. ონეტავ ან ცივი იყო, ან თბილ. ცივი როცა ადამიანი ეცებს. აკლია, ეცებს. ცხელი რო ანთებულია. არა, ნელთფილი როა იმას აღარ აინტერესებს. ნელთფილად არის და კარგად არა. როცა ადამიანს ცივა ის ვერ დაიძინებს, როცა ცხელა ვერ დაიძინებს. ნელთფილი მდგომარეობა, იცია კარგად გიძინება. აიგე. მაშასე ხალხო, დავამთავრეთ ლაოდიკის ეკლესია. ვილაპარაკეთ საინტერესო, ძალიან მოკლედ ვილაპარაკეთ, რა თქმა უნდა, ამ ყველაფერზე, რომ ეს მე გითხეთ, რომ ეს არის თითო ეკლესია არის 100 გვერდი ხალხო. აქ არის ზღვა მასალა, ზღვა ნიუანსებია. მაგრამ მე შევეცადე თავარი მეთქვა თქვენთვის დღეს, რომ რაც არის. აუჩერდეთ? წავიდა? ახლა ვილაპარაკეთ.